შუადღეში და გამოგესალმებით. ჯორჯენ ტაიმსის პიკდაპი ეთერშია ლაბორატორი. Taco, მე მგონი ის თემა არის დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომლის გამოც ერთი კვირის განმავლობაში საპატიოთ მე არ ვიცდები ეთერში, თუმცა შენი სიარული როგორც მე აღნიშნე და ვსაუბრობ დიდი ხანია იმაზე, რომ დადიხარ სტუმარ სტუმარ კარდა კარ ადამიანებთან კარგი დროს ატარე. ამას დაგვიტოვებ. ნუ და დუმბადის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრი მიდის რეგიონალურ გასტროლზე, ვის განასახიერებენ, რა პერსონაჟებით დაახარებენ ბავშვებს, ამას უკვე ანონსიდან შეიტყობ და მოდით ნახოთ კიდევ რა იქნება საინტერესო დღეს ლაბორატორიაში. როგორ დაიწყო ირინა ტოგონიძემ ხელნაკეთი სამკაულის შექმნა და რატომ არ ჩანს ის ფართო საზოგადოების წინაშე? დეტალები ჩვენს ეთერში. ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრი რეგიონალურ გასტროლებზე მიდის, რომელის ღაპრის გმირები გაახარებენ პატარებს და რა სიურპრიზებს პირდებიან მაყურებელს, ამას ლაბორატორიის ეთერში შეიტყობთ. Rubrica emigrantebis dghevandeli gmiria Belgiashi mtskhovrebi Nana Amiridze. Sofiashi ert-erti qoloze gamorcheuli khalbatonis Jacqueline Kennedy's dabadebis dghea dges, romelmats tavisesti samskrivianis Margalitis qivi shavi satvale khelta tsvale. Ibatana namdulat iseti iqo gamorcheuli khalbatoni. Inspiratsia iqo bevri modis dizayneris. Ibatana modit nakhot kidev ra mishnalovani mouvlenebi mokhta dges karda imisa rom daibata Jacqueline Kennedy. Nakhot kalendari. დღეს 28 ივლისია. პერუ დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. სან მარინო ფაშიზმზე გამარჯვების დღეს. უკრაინა კიევის რუსეთის ნათლობის დღეს. 1986 წლის 27 ივლისს სერ ტომას ჰერიოტმა ბრიტანეთში და ირლანდიაში პირველად ჩაიტანა კარტოფილი. 1751 წელს კახეთის მეფე ერეკლე მეორე ამარცხებს ირანის ტახტის პრეტენდენტს აზად ხანს ირბულახის ბრძოლაში. 1851 წელს პირველად მსოფლიოში დეგეროტიპზე გადაიღეს მზის დაბნელების ფოტო. 1858 წელს ადამიანის იდენტიფიკაციისთვის პირველად გამოიყენეს თითის ანაბეჭდები. ამავე წელს და ამავე დღეს ფრანგმა ფოტოგრაფმა და კარიკატურისტმა ფელიქს ნადარმა, რომელმაც დააპატენტა იდეა რუკების შექმნისთვის აეროფოტოგადაღების გამოყენების შესახებ, მსოფლიოში პირველი აეროფოტოგადაღება განახორციელა საჰაერო ბურთის მეშვეობით. 1896 წელს ფლორიდაში დაარსეს ქალაქი მაიამი. 1916 წელს ინგლისში აიგზავნა ოპიუმის და კოკაინის იმპორტი. 1992 წელს ავღანეთში ქალებს ტელევიზიით გამოჩენა აუკრძალეს. ასეთი იყო ეს დღე, 28 ივლისი, საქართველოსთვის და მსოფლიოსთვის. ეს საინტერესო დღე ყოფილა თურმე დღეს. ყოველ დღე რომ საინტერესოა, მე ეს მომწონს ძალიან. ნამდვილად. ჩვენ კი პირდაპირ სტუმარზე გადავალთ, აღარ დავკარგავთ დროს. ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დიმიტრი ხვთისიაშვილია დღეს ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, დიმიტრი. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. მიდიხართ რეგიონალურ გასტროლებზე. მიდიხართ აიდა. მიბრძანდებით. მე რამდენად მე იმდენად დაინტერესებული ვარ ამ ამბით, იმიტომ რომ უშუალოდ მეც მეხება ეს ამბავი, ვინაიდან პარტნიორი მეცლება ხელიდან და კიცით ის რას ნიშნავს. მაგრამ აბსოლუტურად ისე ვუდგები ამ საკითხს გაგებით. სად მიბრძანდებით? მე რამდენად მიდიხართ და საერთოდ როდის დაიწყო რეგიონალური გასტროლები? ესე იგი, თქვენ ერთი პლუსი გაქვთ ის, რომ ეს გასტროლი არის ორ ეტაპიანი და მეორე ეტაპზე თქვენი პარტნიორი არ არის. ეს ხო არ ვიცი გამეხარდეს უნდა თუ არ აიქედან გამომდინარე. ასეთი ეგოისტიც არ ვარ. კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით დედაქალაქის თეატრები რეგიონებში, აი ესეთი კონკურსი იყო, სადაც მონაწილეობა მიიღო 17-მა გამცხადებელმა, ასე ვთქვათ, და 8 თეატრი, 8 დასი დაფინანსდა და ერთ-ერთი ვართ ჩვენ, რომელსაც გვაქვს 14 წარმოდგენა. ოღონდ განსხვავება ეხა რაშია, რომ პრაქტიკულად ერთადერთი სპექტაკლი ბათუმში 6 აგვისტოს ალადინი გვაქვს დახურულ სივრცეში ჩვეულებრივი სტანდარტული წარმოდგენა თეატრის შენობაში. დანარჩენი ყველა სპექტაკლი არის ღია სივრცეში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის სოფლებში. ანუ ჩვენ შევდივართ ისეთ ადგილებში, სადაც თეატრი არ ყოფილა, რა ვიცი, 30-40 წელი
ეს სხვათაშორის ჩვენ დავიწყეთ ჯერ კიდევ შაშან პანდემიის წელს. ვიყავით არის ასეთი სოფელი გომბორის გადასასვლელზე თეთრი წყლები და აი სწორედ კობაძე, სოფელი კობაძე პანტიანი თეთრი წყლების სამ სოფელს აქვთ ერთი სკოლა, სადაც სწავლობს სულ 17 ბავშვი. რომელსაც თერმონოს თეატრი იცის თხრობით. თხრობით იცის თეატრი, არა მარტო მათ, არამედ პედაგოგებიც კი გვეუბნებოდნენ, რომ აი დავბერდიო ამ სკოლაშიო და ცოცხალი მსახიობი არ მინახავს. ჩვენ ამ 17 ბავშვისთვის 40 კაციანი კონცერტი ჩავიტანეთ. იმიტომ რომ აი მიგვაჩნდა რომ სწორედ ეგეთი ადგილი უნდა აგვერჩია, სადაც პრაქტიკულად არასოდეს არავინ არ ყოფილა. წელს ჩვენ ვიწყებთ ხვალ უკვე გვაქვს უშანგი ჩხეიძის მშობლიურ სოფელში ფუტში, ეს არის ზესტაფონის რაიონი, რომელსაც ძალიან დიდი ტრადიცია ჰქონდა გამომდინარე იქედან, რომ უშანგი სოფელი იყო, თუმცა აი 90-იანი წლების შემდეგ, რაც გაიძარცვა ამ სოფლის კლუბი, შემდეგ აგურ-აგურ დაიშალა და ასე შემდეგ, აი 30 წელზე მეტი ამ სოფელში არ შესულა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სოფელი ზესტაფონის რაიონში. ჩვენ გვაქვს მოხდა ისე, რომ ორი პროექტი გვაქვს. ერთი არის სწორედ ეს კონკურსი და ეს პროექტი და არის ცალკე ძალიან საინტერესო პროექტი შემოიტანეს წელს კულტურის სამინისტროში ერთი მსახიობის სოფლად. ეს არის მსახიობს თუ აქვს რაღაცა თვით გამოხატვის რაღაც თავისი მიმართულება, ხატა შეიძლება გამოფენა მოაწყოს იმ სოფელში, ან ლექსებს, ან მღერის, ან ასე შემდეგ. ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში ყავს მსახიობი ნიკა ფაიქრიძე, რომელსაც უკვე სამი კრებული აქვს, პოეტური კრებული გამოცემული, მას რეპერტუარში აქვს მონოსპექტაკლი ხამე და თუთი ყუში და აქედან გამომდინარე ჩვენ გვაქვს ესე იგი როგორც ბავშვებისთვის შოუ ამ სოფელში, ისე უკვე ნიკა ფაიქრიძის პოეზიის საღამო, სადაც იქნება გაერთიანებული ეს სპექტაკლი. მოზარდებს მიიღებენ ძალიან დიდ სიამოვნებას. იქით ეს არის თინეიჯერებისთვის და უფროსი თაობისთვის, ხოლო გვესტუმრეთ ზღაპართა სამყაროში, ასე ქვია ჩვენ შოუ პროგრამას, რომლის პრემიერა შედგება ხვალ, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს არ ვიცით წინასწარ შემდეგ წელს რა საკონცერტო პროგრამა, იქ ამბავი ყოველთვის იცვლება, პერსონაჟებიც იცვლებიან და მაგალითად არ გამოვრიცხავთ, რომ იგივე თაკო, რომელიც ეხლა მაუგლის შეყვარებული სამპლუით არის წარმოდგენილი, რომელიღაც კონცერტზე უცებ იქცეს ბელად სიტყვაზე ურჩული და ლამაზმანიდან, ან კიდევ რაიმე სხვა, იმიტომ რომ ეს არის მუშა პროცესი. მერე COVID რეგულაციების გათვალისწინებით ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ შეიძლება იყოს გზადაგზა მოგვიწიოს რაღაცა შეზღუდვებმა, გადაადგილებებმა და ასე შემდეგ. ყველაფრისთვის ვართ მზად ამ თვალსაზრისით. შემდეგ გვაქვს უკვე გონიოში, აი საოცარი ციხესიმაგრის ეზოში და 31 ივლისს იხურება ფოთის რეგიონალური ფესტივალი, ქალბატონ ნინელ ჯანგვადაძე ორგანიზებული და ეგეც ტრადიციად გვაქვს, რომ ეს არის სადიდო ფესტივალი და ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ არ ვართ რეგიონალური თეატრი, თითქმის ყოველ წლიურად ქალბატონ ნინელის უდგებით გვერდში და ბავშვებისთვისაც გვაქვს წარმოდგენა პირდაპირ ცენტრალურ პარკში, რომელიც ჯერ არ არის გახსნილი და სპეციალურად ჩვენი სპექტაკლისთვის ეგრეთ წოდებულ რაკურშკას ხსნიან, რომ ფოთის ცენტრალურ პარკში იყოს ეს და აი მერე იწყება აბსოლუტური საოცრება. მე კიდე არ მცოდნია გურია, მე ვიყავი წინასწარ დაგეგმვაზე და ჩვენ გვაქვს კონცერტები ჯუმათში, ძიმითში, ასკანაში, ასაკირალში. ეს საოცარი სოფლებია მეგობრებო, ან რა ბუნება, ან რა როგორი დახვედრა, რო მართლა ჩამოხვალთ რაღაცა ეგეთი ის და ამ ყველაფერს შემდგომ უკვე ვასრულებ ჩეკვეთილში ბლექსი არენას მუსიკოს და პარკში და როგორც გითხარით ბათუმი. აი რაც შეეხება მეორე ეტაპს, ეს უკვე სექტემბერში. ჩვენ რეპერტუარში არის სპექტაკლი სარაბარა ბზიაბს ბოიტანო მე შენ მიყვარხარ, ეს არის ქართულ აფხაზურ კონფლიქტზე და უკვე იმ წარმოდგენით ჩვენ ვიწყებთ სვლას დევნილთა დასახლებებში, ეს იქნება კოდა, წეროვანი და უშუალოდ 27 სექტემბერს, სოხუმის დაცემის დღეს ჩვენ ვითამაშებთ
ruhis sihese. Amas, am spectacol, stau, dar vașu cu Anaglia și aim sazgvartan, tu șeile base itcoas, rumenii, ar martuhlar tebit, da, spectacol și ca este martuhlar tebitare, ca opili, anu bune briv, sivceși, moguțe, am țarmodgenist, amași. Nu am mai tăpțat albă te sari, este de tisa și ole băricit cei de lebarom, ce unii protesti dau a fixiră. Asta e gurul. S-a întoharat, argua cu schoi, mi se șoare. Da, ideea că l-am bob, ce nu ar fi atât de vorbele, ce nu ar fi să argue zareba, region și ți-a spus, mi-am imaginat un mozar din Macurobel Marto de la Calax Arcaus, amitom, Iho Magalta Slebi, Orieta Stothmeti, Hutmeti, Tvrameti, aies, iset Slebi, Oroța Cven, Meti gasuleti spectacle, vitamașet, vidre, concret, umă, zogietma, regional, matietma, staționars. Anu modebuli vihat, ararsebops, ai dat slebuli, panki si scheobidan, am tarabuli ușgulit, ararseb, huloti, ai sadat mozarde arčasul. Dar rugur, rugur, cât de bine, rugur, reacția, cât paușeps, nu le-am spus, teatri, aruna, hai, rugur, ce am obținut, hai, am helav, imitoro, escovid, regulație, biscam. Și albat moguit să șezgodui, sahiobisa, da, mahurebli surtier, tobisa. Arada, tu ai naricit i crahte bahome. I potoibis gadareba se arari martola, paragic, altaș ceaci domebi, pereba, ravici, ra arada. Ehla sam tuharot aiamas, albat viknebit moglebuni, mitoro, nu, zaliam, kacrat, unda, davicot. Es regulație biro, bolunde mi vitanot tavi ca să. Ne, am dat informația mă cu suicirom, când sunt holot, sa stăm roșim holot, da se ikneba, dar rost zaliam ca să fie regulație. Sau țar ram mohta, calbatom zevinari, mi țar dia sa hlisi, am sa stăm roșim, ma niho gadat cu adeleba, mizda sa zia not, ma gram mai tai rogori șegne bulisari, ro sa stăm ro dageta im, tchragamis, carmaloba, și oța cenvart, mi hodim se numre bicaki, sa arabi sa rușeps. Uțhosro, este ragața etic clasterii, hos, asem cu atâta, batum și țotar tuli situația, COVID-19 s-a zresit, tumța, amet abze, gonio, guariaci, șederbi, tu prom subuki, tu gomare oba, albati, cu prometi, ațrile bis, isari ceasul, batum mai turistul, calachia, da, ac mai ți-a dat Im opeba da am crezut că da ucate situația și orta. Ai un ahot exis batumi spectacol cu alte metode guarelu epsam toalsa zresit. Magram nu rasuizant. Eget vitare. Adnan Dimitri, mai ați dat subiectul și ați trăit unde dau. Asta am bubat. Rom, tăcut cu tine ari. Adnan Dimitri, sunt sahiobi. Eșterti, tavari. Cui va vrei să-ți scapi să se. Amu ce me bolim sahiobi. Asta e. Negetuit. Amu ce me bas, mem goni verdama brale beni mitoro. Orieta same cel, zrodusat me, ucoe gamovat schade, irveli castingi. Tia ci, da, sag motor tuli castingi, o, sfata șoris. Da, e o as, trameti, tu as, trameti, hazusta, dar maxos, ganat schade, tot hmet adgils. Tocmai de adgili gamovat schade. Castinge de teatru. Da, mem holot hertmeti adamiani avegoane. Arșei, s-o istotmeti adgili, imitorul ce au toalet rum, avegoanam holot isinis. A istorie de istertmeti adamiani, vinți mașini, cuen avegoanet, realul a trăiesc ca în sazurau teatres repertoars. A te dan gamom dinare, me vervit cu ro, tacos, mimatuar, ca în sazurau, mi ucrea de misaro. Man, ce am spectacle și tam așa pipkia, dar și jurași pipkia, mi ucrea de zeci hatia, uțul de la mazman și beli, da ușat cosmiu, spumarar și tavari gmiri orive, da, ide u amravi episodii, da, israviți, albate, te art spectacle, vi mușave, te artat. Magram. Igiveți armate, ce mi trebuie, tu, misita obis, schua, gogone, bis, mi-a mai trebuit, hatia, melcaze, tacoceanu, coaze, mariam, ciuhrugize, tecla, geava, haze, eca, șaricaze, da, esia, zalian, grzelia, tamara, tremalaze, ce mi-a moța peda, raviți, eha, hoiți, ceamotul are, umaduri sacme. Umaduri sacme. Nu, magram. Gamom bine, ești ce mi brali arari, zogadatari, dramaturgii brali, mama ca sahiobe bis. Tak ave bulubari, ca slebit magali. Imitorul tviton dramaturgia,
piesele, ai văzut Shakespeare, ne bismieri piese, are 8, maximum 5 cali personaje, 8, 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 Albat imitorul Adre Kaleb se grzale bodat, este maximalul atâta, im Kaleb sa-ți mama ca să vii cam așa obdenen, im samot personaj sa-ți. Aketa, ketu, cu lorca asta, șem de un period, ci are clat marto, calta pe iese, bit magra. Mem șoli, sistru, e tvari zgapris teatricuar, da, amito zgaprepsi, calta dacă e bulobari, da, în activuri. Tumca, ca i-u e taco, tam așa obda, ce-mi tane, te tavaros. Aurzauri Araprez Gamo, Shakespeare's comedia și da, ce nu e, od Sertașoșo Festival și Vihavida, Romare este pandemia, iseti Gamuzahili, Homagatat Bolos, Ungreci, da, iseti recenzie, bidaice, Twitter Shakespeare-ologe, Bizgaro, es Gagrzel de Boda, da, ihokidec, Mocoe Bimara, a ehlat Guac Mocoe Litvidan, Guac Mocoe Ankaridan, Magram Zogan, Vermiv Divati, Mizgamoro, sezon Ruarico, finanțurat arăres advili, dar zogani mi zgamorom arăghiare ben, tundat Sinoparmis vaccina asta se șemdec, arada im spectacii, iseti tauba tamașops, AstraZeneca, da, Pfizer, mașini, arico, sacato, și im taubistui scalmizatul, dar rații cu imitaiți, spune nesen. Da, nu concretul aditron, concretul vaccin. Concretul ad AstraZeneca, an Pfizer, unde condet, ca getebuli, Scoasem toate și cu canașii arșe ușoare bende, litvazi la barac. Da, metski, sinopar mitoar, atrilia, că dacă am avut la hal gazda, bi mitu metes. Dar e scoasem ovi, da, faizeri, da, cuen, avițerit, april, mai și. Mașina este și asta trebuie. Ce albă te scoală pe gaiul listei? Cum ți-a armit? Și el iba septembrie și se șeit cu alu. Regulația ro, am zis ce asta trebuie, bă, mă gândesc să simt ro. Ic martla za asa interesul festivalului, sa bașu spectacle, bizda, cuen mi goaș, cel de ce anciul ăla, in festivals. Pat Andrei, rogor ce am pandemie urma perioada ma mertmat elizat ma rog, cu atât cum conda pe uri activ, oba mai în casă tu ești teatre arga cerebul ar certit amit. Citra, ăla se didi problema rat, ce în teatre a acșec, nu le s-a rero gagvina hevrta ma urme. Tavi stavat, nu scam gamum, gamum, tovebi, dar șem de. Da, am înșecmina is vacuum, iro, bevrat met sakmes vaketeb, di ce ni șemu savlit, de șemu savali gana herta. Arada harji igive, pentru spectacle, zgama tu azi igive, denice, de mai igive, isa, hola pe reho. Ai am înșecmina la rațet gor vacuum, da, ai am tipis proiecte, birat culturi, sami strom șemu ktavaza. Edgar Șuela, pentru me, ce mi ve pinan se bi dav dio di aset gastrolepse. Cels me amas vermova herhebdi, roar copil, o concurs. Debi, tumca, Guac, ravața, gegmebi, varis, ceașoabul, ramodelime spectacle, tuitom pandemii urțal, siho, ecusi premiera, Mainz, da, ecusi vei hohie, siho, și gamartuli, huti spectacle, ho, aseti festivali, da, puțin, da, ciprului, teatri, festivali, da, ai magat, ce-n da, ucire, hari, da, soret, ce-n imsahi, obebit, chatar, da, es festival, da, huti, strulia, da, halgaz, da, reisori, Romulta Zogis, pirueli spectacle, cu am festival de Sihotzalian, Didim Hardacera, Halgazda, Tavisupali Halovanebis, da, mi-ai spus, ce mi-i spectacle, ex cine bea de etma, ma gați romel, dava că te margeni și ulistei atac o producție, da, ce mi-i tam așa tot ea, Ioselian, Sahlș, Irda Perezoși, mi s-a plavit și care, Tavistavat, Ihotzalian, am ahelubel, da, sșem. La ce e ceva cel, sucoe, ce în șef de vart, si vse și, ucam prundebit, tieci, da, ucoe, ai sami proiecte, romelit zustat vicit, roari ceașoe buli, esari Don Cezar de Bazani, di umanuari sa da Deneris, talent snobili, comedia, da, sata schumropt, guindat, rom masne, sama ve sahal tot de operi, se etuari opera bufis, principit, ca va ketot, es comedia, aris Adam Sebi Sojahi, musicli, da, guac, zalian didi molodini, a se vei istorie culturi sa ministro sertet proiectit, ca i marjura, tam uki de belma, reisorma, Gheorghi Savanelma, romelic Nicolus Baratașului, schore bazet, gam spectax, da, amas da, e matematic, e de istrom, ce ni teatris,
ერთ-ერთი არაჩვეულებრივი შემოქმედი უხუცესი გაეცინება ამ სიტყვის 80 წლის ხდება წელს ბატონი ოთარ ბაღათურია და დაწყებული აქვს სიბრძნე სიცრუისა მოზარდებისთვის და აი 21 დეკემბერს ხდება 80 წლის და მისაბილოთ ალბათ პრემიერა გვეკნება თუმცა წარმოუდგენელია გასტროლის ახალისო ამბების გარეშე არ არსებულია ასეთი მე მინდა გთხოვოთ რომ გაიხსენოთ იმიტომ რომ თაკოსგან დაახლოებით ვიცი გახსენება არ გვინდა ნახეთ რა ხდება ხვალ ხო არის გასტროლი კი ბატონო გუშინ სალამურას როლის შემსრულებელი სკუტერიდან გამოვარდა და ჩასვეს ას ეხა ცალხელა სალამ ხშირე თქვენ სახეობებს როგორ ჩანს უყვართ ეს ელექტრო სკუტერები ვერ იყო ასე ცალხელა სალამურა რო აჩვენო ვინმეს და ამიტომ ხო და აქედან გამოდინე გუშინ და დღეს ჩვენ მუშაობთ იმაზე რო სალამურა არის გადაკეთებული კომპლეტ და ძროხასთან ერთად ანუ სოლო ნომრიდან დუეტზე გადავედით რომ ძროხა უნდა ამოეფაროს იმ ნატკეხთან და ასე შემდეგ მეტი კურიოზი რა უნდა იყოს ეს სულ ცინცხალი ამბავი აი ძველებს რაც ეხება ძველები მე გამახსენდა ახლა ყველაზე ისეთი სასაცილო იყო იმ მომენტში ძალიან იმიტომ რომ ვიყავით ალბანეთში ეს იყო ფესტივალი ულამაზესი ადგილი და ალბათ რომ არა ჩვენი გასტროლი ვერასოდეს ვერ მოხდებოდით ეს არის ალბანეთის და საბერძნეთის საზღვარი სცენა დგას წყალზე წყლის ქვეშ არის წყლის კუ ძალიან ბევრი ესა და არის ნასახლარი, ძველი ნასახლარი, ამფითეატრი ულამაზესი. მაყურებელს წინ ედგა ესეთი სანთლები, ეს მე მეგონა რომ სანთელი იყო და სანთელი თურმე არ ყოფილა. და ნუ ულამაზესი ეს რაღაცა დაღამდა ეს სანთლები აინთო მაყურებელისთვის ძალიან შვიდად გამოვედით ჩვენ სცენაზე. აღოთ ისეთი სიტუაცია რომ კულისი არ არსებობს, ანუ ვიცვლით რაღაცა იქვე უკან სადღაც ძალიან ისეთ პირობებში და გამოვედით დაიწყო სპექტაკლი და უცოდ გრძნობთ რომ აი როგორ გრძნობ როგორ კპენს კოღონ კოღოც არის და კოღოც აი ამხელები და გავხედე მაყურებელს და ძალიან მშვიდად ცხედან და მივხვდი რომ ის რაც მე სანთელი მეგონა თურმე არ ყოფილა სანთელი სპეციალური რაღაცა ხსნარით გაჟღენტილი იყო რომ მე ისე რა გახდა სცენაზე აი პატარა კონდულზე ერთი ასეთი რომ და არა ნუ ისეთი ადგილი იყო ჯერ ისე წყალზე ვიდექით იქით ზღვა იყო აქეთ რაღაცა დატბორილი წყალი და საბერძნეთის ტერიტორია იყო ადრე ეს და თვითონ ეს ამფითეატრიც ბერძნეთის დროინდა ძველი ბერძნების აშენებული იყო და საოცარი ადგილი იყო. წამებისთვის გამზადებული იყო. იყო ძალიან სასაცილო, იმიტომ რომ ხედავ შენ პარტნიორს, რომ დიდი კოღო აჯდება და თან რომ ტექსტს ამბობს იმას. პარტნიორს ვირჩივი შენ რო ხმის? მაგრამ ჩვენ ვთქვით რომ ალბათ დედამიწას თუ არის 64 ალბათ არის ბუტრინტი, აქედან გამომდინარე 64 კოღოს გარეშე ჩვენ არ წარმოგვიდგენია. უკვე შეგვილი გაქვთ. მაგალითად, ოკიოში ვიყავით გასტროლებზე და ну, ახლა იაპონელები ხო იცით როგორი ზუსტნე არიან და ну, ვიცით რომ თამაშობთ 4 სპექტაკლს. ორს თამაშობთ ნაგოიაში, ორს თამაშობთ ტოკიოში, ორივეგან არის ფესტივალი და მოვიდნენ და გითხრეს რომ ეს ციტრაო, აიო ჩვენ რომ გადავიხდითო, ცალკე კონტრაქტი გავაფორმოთო და ორი სპექტაკლიო იქნებ დაგვიმატოთო. ოღონდო საბავშვო ბახშიო. ну, ეხა ერთმანეთს. იაპონელი ეს რომ ქართველს ეთქვა, რომ შენი ჭირიმე შენ გენაცვალე. ხო, მაგრამ ამას განძელება აქვს საოცარი. რომ ну, უარი ვერ ვთქვით, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ახლა ცოტა გავბრაზდით. დიდი ხიარება საერთოდ მაგ გამოიწია. ბაღებში ვიაროთ კიდე სახელმწიფო თეატრი. მოკლედ წავედით ბაღში. ჩემ ცირე დარბაზი რო იყოს ისეთი. იმ ბაღში რო სცენა დამხვდა. განათება დამხვდა. საოცრებაში ვიყავით და ბაღი არასოდეს არ მთავრდებოდა ხო? ბაღი უზარმაზარი, არ ვიცი, 700 თუ 800 კაციანი დარბაზით. ვითამაშე საბავშვო ბაღში. საბავშვო ბაღში უზარმაზარი ქალაქი იყო ის ბაღი კი არა. და მეორეგან წავედით უკვე დიდი სიამოვნებით, რომ და ანალოგიური სიტუაცია დაგხვდა და ну ეს წინასწარი შეგრძნებით არასოდეს არ უნდა მიუდგე, იმიტომ რომ მერე უკვე ადგილზე რომ მოხვდები, მიხვდები რომ აი საოცარი და რაც თავარია, მე გეტყვით ერთ ამბავს. არ ვიცი ჩვენ ყურთან გვაქვს თუ რა. მე მსგავსი გამოხმაურება, რაც იმ ბავშვებს ჰქონდათ ჩვენი წილ და ჭიანჭველას მიმართ. აი მე არ ვიცი, იქ ჩვენ ერთი ხულიგნური ის გვაქვს ჩადებული, რომ
ბავშვი თითქოს დარბაზიდან ელაპარაკება ბავშვი, ასეა ჩანაწერია, რომ პერსონაჟებს ელაპარაკება და ეს ბავშვივე რწილი ახტა და ახტა მივიდა ამასთან იმასთან, ამას დრო და დრო ამბობს. Საცაკი მივიდა და ამ სპექტაკლს ბევრ გან ვართ წასული. იმ ენაზე ვახმოვანებთ ბავშვს. გიჟდებოდნენ ის ბავშვები აბარაში. აქედან გამომდინარე, ენობრივი ბარიერი პრაქტიკულად მოხსნილი ამ ბავშვის ტექსტით და მოქმედების მიმდინარეობით გასაგებია ყველაფერი. Da, unde genahat, da, tanic, ce m-am sahio, m-am oror, sam sam prazaro, isaules, da, estro, japonul, da, tmanet, sunt hrăs, nu sunt doar gada irienda, e colerti, am babi. Las hoba, ho, mi-e rumnu, mi-e rumnu, ne-bi tot să trezit, vine arestu. Ce am hotan să zic, ho, m-am babi, pentru că mai cartuele bi talien, cred că e cu lima curebe. Ma curebe, li vart. Vin, imite vreun vart, vuh, o titcă, mi-e bodis, tu ești magram, tot acea sa prebuli z poziții, dan vart, ho, mi-e titcă, cartuele, ma curebe. Mi-e mase artuli, ițit, mi-e tuli rom, გაგვანები ვირა უпросმათაობა. ესეც არის, კი ბატონო. როდესაც ყავს ერთ ქვეყანას, ერთ პერიოდში მოვაწე მი ხელთუმანიშვილი, დოდო ალექსიძე, რობერტ სტურუა, თემურ ჩხეიძე, გიზო ჟორდანია, შალვა გაწერელია, მედია გუჯოკი. მეკა, ვამბობ რამხელას ახალდაგვარებს, ხო? და მათ შექმნეს, ახლა ჩემი ბავშვობის თეატრი იყო, აი შედევრების კასკადი, ფაქტობრივად და ნუ ახლა ამ ადამიანებმა განსაკუთრებით ახლა ჩემი თაობისთვის უკვე სტურუამ და ჩხეიძემ რაც დატოვეს და რაც ჩადეს ჩვენში ხო რა თქმა უნდა პრეტენზიული მაყურებელი ვიქნებით კიდე ვინ არიან აი სხვა ეროვნების ადამიანებზე ვიზე შეგიმჩნევიათ რომ აი ისინიც ჩვენსავით პრეტენზიულები არიან გასაგებია ჩვენ გვაქვს ბაზა ასე ვთქვა ჩვენ ახლა ბაზა გვაქვს მაგრამ ეს არნიშნავს რომ ან იტალიური თეატრი რამით ჩამოგრჩება, ან ინგლისური თეატრი პირიქით და რუსული თეატრი, ესპანური თეატრი, იაპონური თეატრი, ხა კაბუკი იმხელა ტრადიციის არის, სხვათაშორის ვიყავით, ხო იცით, კაბუკში. შევედით, გავიმართლა მაგ ხრივაც, რომ იქ იყო რაღაცა ტურისტული ტური და ის ღირდა რაღაც 5 თუ 7 დოლარი და ამ ხრივ ხელმისაწვდომობა ჰქონდა. Da, ორი იყო, მე მთლიანად მაქვს მათი ორი სპექტაკლი, ნანახი თბილისში გასტროლის დროს, მაგრამ თანამედროვე მაყურებლისთვის ცოტა ჭირს უკვე ახ, ხო, იმიტომ რომ ის მუზეუმი თეატრის სტატუსით არის. მათთვის ადგილობრივებისთვის ისინი 8 საათს თამაშობენ თავიდან ბოლომდე სპექტაკლს, მაგრამ ჩვენ გვაჩვენეს 15 წუთი. აი 15 წუთში აბსოლუტურად გასაგები იყო. Im teatris tradiția, da, și ce degaș. Amito eha, mie varvar, mom hrero, ai ras, magrebi vart cartolul, vart egre arari, egre arari, da, cum au dat irikit, nebismieri, kvehnis, teatraluri, suna gaiziaro, da, ravața, madgana, suna isaulo, rat, cum da la paragi. Am hrevari, idealuri, ari, Edinburghis festivali, Avignoni, Adelaida, Perti, sada țari datvaliere, ba, didi, და იქ ნახულობ ყველა ტიპის პატარა პერფორმანსიდან დაწყებული სპექტაკლები. აი მაგალითად შემოქმედებას ხო იგივე რეზო გაბრიაძის თეატრი. რა თქმა უნდა. ეს არის აბსოლუტურად უნიკალური თეატრი მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Და თუ რამეზე უნდა ვიამაყოთ ქართველებმა თეატრალური ხელოვნების მიმართულებითაც და ზოგადად აი ესეთი ადამიანის არსებობით სამწუხაროდ როგორც ხდება ხოლმე, მე ვერ ვიტყვი რომ არიციან ამ ადამიანის მნიშვნელობა ქართველებმა, მაგრამ მისი გარდაცვალების შემდეგ ეს კიდე უფრო სახიერად დავინახეთ. ჩვენ ცუდი რეალობის წინაშე დავდექით, რომ სამწუხაროდ ქართველებზე მეტი გადაცემა, მეტი გახსენება და მეტი პატივი არაქართველი ადამიანებისგან ქონდა ბატონ რეზოს. მე ხოც არა მარტო ბატონ რეზოს, ხო, არ ვიცი, ნუ ეს შეიძლება სადღაც მიხარია, სადღაც წყინს რაღაცა. მაგრამ ნამდვილად ყავდა უზარმაზარი შემოქმედი და არა მარტო ბატონ რეზო ამ პანდემიამ იმდენი კი ბატონო არაჩვეულებრივი ადამიანი წაგვართვა რომ მეტი არ შეიძლება რომელმაც რთული წელი იყო და მე ვისურვებ რომ ყველა ის გეგმა რომელიც თქვენ გაქვთ განახორციელოთ ყოველგვარი აი ამ რეგულაციების და იმ ძალიან არასასიამოვნო ფაქტების გათვალისწინებით რასაც გქვია რომ მაყურებელს არ აქვს მსახიობთან ისე მისივე ჯანმრთელობის გამო ურთიერთობის საშუალება ეს აღარ იყოს
tacos, vem și de obicei, trei sar, vem și de obicei, hvali dan, vem și de obicei, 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 emigrantele au emoții armate, au fost foarte bune, au fost foarte bune, au fost foarte bune, au fost foarte bune, Roaris, emigrantele, sadat, nana Amiridzes, Gagoatsnops, rubrica, odstaiftit Elia, Belgia, și Chorops, nana emigrația și Ahali, profesie și Isaloda, ucoi, metexmetet Elia, germanist, amcon clinica și sa operație și mușaops, odhena splopsta, samsa hurși, tarcim nobatski, uzaus home, rubrica sponsorie, developerului compania Teresa Ciupi. Cucișul am caldit la cartul său care mesmete, zalian se apropie, scarbe, ușuri de pe cartul său care mena treba. Cadă vedeți absolut că ecologia și s-a schaurăbuat, s-a dat ce mi te schaurăbuat. Economiori, comerobis, ca un job, se va ecola ca un domizanit, dar se va mi te da aula ca un job.
Ელენე როგორ შემსწავლე ქართული და რუსული ცოდვი სკოლიდან და მე საქართველოში რომ ცხოვრობდი, რუსულ მინდოდა რომ დაუშვათ დათვლა, ახამდე დათვლა, მაინც მე სწავლა სხვადასხვა ენაზე, მიყვარხარ ცოდნო და სხვადასხვა ენაზე. მაგალითად, ფრანგულად შეტე, ქართულად მიყვარხარ, რუსულად ია ციბიანი ვიო, ინგლისურად I love you. Ფრანგული ხუთი წელი ცხოვრობდი ფრანგულენოვან ქალაქ ლიეჟში და მუშაობდი. ნიდერლანდური 16 წელია ბრუგეში ცხოვრობ, რომელიც ნიდერლანდურ ენოვანი ქალაქია. სხვა ფერმის მოქალაქეობას რომ ვებულობდი, ქართული მოქალაქეობა ავტომატურად შეგვქმდებოდა. ხოდა მე დაახლოებით 12 წელს წინ გავხდი ბელგიელი და ვიცოდი რომ შეიძლება და ყოველთვის გავხმებოდა ჩემი ქართული მოქალაქეობა, მაგრამ დაახლოებით 8 წელს წინ და ჩემ მირეკავს წერილი მოგვიდაო რომ საქართველოს მოქალაქე აღარხარო. ისე ნერვიულე, აი შეგრძნება იყო როგორ იცი, შენი სახლიდან რომ გაგაგდება. და იქ რომ შენი ოჯახის წევრები არიან, ყველა რომ გიყვარს და შენ არა წავდი რომ გეუბნები, აი რაღაც ესეთ შეგრძნება ქონდა. მამა ჩემი ყო ცუდად ქონდა ფილტვის ფიბროზი, რომელიც არ იკობნება. მე მინდოდა რომ ჩამოსულიყავი და მენახა, მაგრამ ამ კოვიდ პანდემიის გამო ფრენები იყო შეზღუდული და მე როგორც ბელგიელი საქართველოში ვერ შემოვიდოდი. და ამიტომ მოვითხოვე საქართველოს მოქალაქეობა და მამაჩემი მინდოდა ძალიან რომ მენახა. და საქართველოს მოქალაქეობაც ძალიან მინდოდა რომ ქონოდა. სულ ვეკავდი რომ მამაჩემი ცელფერეს და ძალიან ხოთ შეგიძლიათ რომ ფრჩქარა გააკეთოთ. ასე რომ მითხრა რომ თქვენ ხართ საქართველოს მოქალაქეო. ისე გამიხარდა, ისე ყვიროდი ამის შემდეგ ესეც იმის ალბათ არ დავავიწყდები არასოდეს. ჩამოვედი საქართველოში, 10 დღე ვიყავი სახლში, მეტყვი რომ შიდა იზოლაციაში უნდა ყოფილიყავი. სიმართლეს ვიტყვი და ერთხელ გავიპარე, მამაჩემი სანახავად მხოლოდ მე თვითონ დავიცავი, ისინი სახლში არ შევსულ არ 2 მეტრზე არა 10 მეტრზეც არ მივსულა და კარის ისინიც არ გამიყია სახელურები. მარტო დავინახე შორიდან დაველაპარაკე და წამოვედი უკან. 10 დღის შემდეგ გავედი მამაჩემი სანახავად. აი რა ჩავეხუპტე, რომ გარდაიცვალა ინგლისში ჩავეხუპე გარდაცვალებამდე. იქამდე მაინც ფრთხილობდი და ახლოს არ მივდიოდი რამე არ მივტანო. მაგრამ ბოლოს ჩემთან იყო, სულ ბოლოს ოჯახის წევრები და მე ნახა. ზოგჯერ ფიქრობ, რომ შეიძლება იმიტომ მოეშვა, ფიქრა ჩემი შვილი აქ არის რაღაცას მიშველისო. ჩემთვის ემიგრანტობა მონატრება. ჩემთვის ემიგრანტობა არის რომ ცხოვრობ და რომ ცხოვრობ ყოველდღე იმაზე ფიქრობით რომ ოდესღაც დავბრუნდები ჩემს სამშობლოში და იმას რომ ფიქრობ რომ შენ კარგად ვერ იქნები თუ იცი რომ შენი ოჯახის წევრები, შენი ახლობლები კარგად არ არიან. სულ მინდა ვიცნობდე როგორ არიან, ვიღაც რაღაც ხომ არ უჭირს, ყველაზე მეტად გულიმწყდება ხოლმე რომ გავიგებ რომ ვიღაცას დავუშვათ სამეცნიერო პრობლემები აქვს. სულ ფიქრობ საქართველოზე და სულ ფიქრობ დაბრუნებაზე. ხოლმე აი ეხაც რაღაც დარწმუნებული ვარ რომ ხო მე საქართველოში დავბრუნდები. ძალიან მინდა დაბრუნება და ზოგჯერ რაღაც გზებს ვეძებ ხოლმე და უშოთ რა შეიძლება გავაკეთო იქ. მაგრამ მე მგონია ესაც ოცნებად დარჩება, მაგრამ სადღაც ხომ ამშვიდებს რომ ფიქრობ კი მე წავალ და თქმა უნდა ხა სულ აქ ხომ არ მიქნები. Рубрики спонсория девелоперული კომპანია Terasa Chupi.
Tam Management. Inovațiuri de tânămedrove tehnologie de dapuznebuli companie. Magal calificatiuri inginer tehnicuri personali. Da auia constructore. Carturi auia mșene blobis lideri. Telefonis nomi. Oriecusasit schrasi. COVID-19 სიცოცხლისთვის საშიშია. COVID-19 ერთად უნდა შევეგრძელოთ. კარგ იმუნიტეტს მხოლოდ ვაქცინა შეგძენს. ვაქცინა ეფექტიანია, გვერდითი მოვლენები კი მინიმალური. მეცნიერების ძალისხმევით, COVID-ის ვაქცინები მოკლე დროში შეიქმნა. მაგრამ ვაქცინა გამოცდის ყველა ეტაპი გაიარა. მისი გამოცდა სტანდარტების სრული დაცვით განხორციელდა. ვაქცინაციის სარგებელი ბევრად აღემატება რისკს. ვენდოთ მეცნიერებას. უკვე აიცრა მილიარდზე მეტი ადამიანი. ვაქცინა სიცოცხლის გადამრჩენია. აიცერი შენც. აიცერი და დაიცავი შენი სიცოცხლე. აიცერი და დაიცავი სხვისი სიცოცხლე. აიცერი და მიეცი მაგალითი სხვებს. დავუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას. ისევ მიმოგზაუროთ ქვეყნებში, გიგნით და ქვეყნის გარეთ. ისევ მომასპინძლოთ სტუმრებს ქვეყნის გარეთ. ერთად დავამარცხოთ კოვიდი. დავინახოთ ერთმანეთი ნიღბების გარეშე. Телекомпания Georgian Times is eterši. Картули анимаციური ფილმების დროა. ინცა მართვა შენი თავი. ბედმა რატომ გამფარა? Мультფილმები, რომელმაც დროს გაუძლო. მეგობრობის, სიკეთის, სიყვარულის, შრომის მოყვარეობის და თავდადების მაგალითები. გადმოიხედეთ Georgian Times-ზე და დისიანონეთ ქართული ანიმაციების რეტროსპექტივით, რომელიც დღეს პატარებთან ერთად ჯადოსნურ სამყაროში გამოგზავნებთ და გაგახსენებთ ტკბილ და უდარდელ ბავშვობას. აი იო. დაბრუნდით. ისეთ საწაული გადავირიე, რომ საერთოდ დამავიწყდა ეთერი, იმიტომ რომ არ ვიცი, მაყურებელმა იცის ალბათ და ძალიან ბევრჯერ მითქვამს, რომ გიჟდები ამ სამკაულებზე და ეთერიც დამავიწყდა, შესვლაც დამავიწყდა. ისე გავერთეთ, რომ კაპატეს მოკლედ ალბათ მიხვდებით, რომ ჩემი პირადად საყვარელი თემაა ხელნაკეთი სამკაულები და ჩვენი სტუმარი არის ირინა ტოგონიძე. სალამ. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ უკვე ვეღარ ვაპარაკობ რაღაცა გარეთ გამექცა თვალები და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ლაბორატორიის სტუმარი და მოდით დავიწყოთ თავიდან. ეხლა აქ ჩვენ რა სილამაზეებსაც ხედავთ, ნელ-ნელა ალბათ ოპერატორებით შეძლებენ რომ წარმოვადგინოთ და ვაჩვენოთ მაყურებელს, მაგრამ თან უნდა ვისაუბროთ და დავიწყოთ. იმით საიდან დაიწყეთ? მოდიდან დაიწყეთ. 4 წელია, რაც ესე საერთოდ ზოგადად ინსტიტუტი რო დავამთავრე, ვიყავი წლების სახლში, ჩემი შვილების აღზრდით დაკავებული, მთელი ჩემი ენერგია და დრო მათ წაიღეს. და მერე გამიშთა სურვილი უკვე რომ გაიზარდნენ, გამიშთა სურვილი რომ მე ჩემთვის რაღაცა გამეკეთებინა. და ეს არის ის თემა, რაც ძალიან მიყვარდა მეც, ეს სამყაროები. გასაკვირველია ყოველთვის, ყოველთვის და მიმეჩნია რომ ყველა ნებისმიერ ქალს ალამაზებს. კი, ნამდვილად ალამაზებს. რა პროფესიის ხარ? დაამთავრე უცხო ენები. ანუ არა ხელოვნება, ცოდნეობა, მეორე ხელოვნება, ფაკულტეტი. ხარისას ალბათ. შუება რა მასალები ეხა რასაც ვუყურო მე სხვადასხვანაირი ნუკა ხო ეს არის ნახევრად ძვირფასი ქვები ბუნებრივი ქვებია სხვადასხვა აკვამარინი მარჯანი აქატები
ეს მურანოსტიკი შუშებია მაგალითად. რამდენად თუ ყოლა ქვას რა დატვირთვა აქვს? აქვს. ასე ამბობენ. ითვალისწინებთ ამას რომ ამ ქვებს რაღაც თავისი ენერგეტიკა აქვს. იცით რა ყოლა ასაკვირველი აქვს. მე საერთოდ ყოველთვის რო ვჯდები უნდა ვიყო კარგ განწყობაზე აუცილებლად განწყობა ამ გამქონდეს დადებითი როა ეს ენერგეტიკა და ეს გადავცი ამ ქვებს, იმიტომ რომ აი ეს რატო არ გაიკეთეთ ახლა როგორ მოგიხდებოდათ? ჟოტანა მე ისე მიყვარს, აი კაჭკაჭი ხდამავიწყდა გადაცემა როა, დამავიწყდა რომ პირდაპირ ეთერში ვარ, აბსოლუტურად ერთი ჩემი კონცენტრაცია არის სამკაულებისკენ, რამდენად მომგებიანია როგორც ბიზნესი ეს საქმე. მომგებიანია რა საკურველია, მე უბრალოდ აი ეს მთელი დაგეგმარები და დატვირთვით ესე ვერ შევწელი, რომ მე მაქვს პატარა მაღაზია ჩემი გახსნილი, აი ჩემი სამყარო საყვარელი. სადაც მუშაობ, სადაც სტუმრებს ღებულობ, კი ბატონო და ვსაუბრობ ძალიან ბევრს, ხოლოდ ის არა რომ მომხმარებელი შემოდის და რაღაცის შეძენა უნდა, მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა ზოგადად. ნეუშუალობა. Да, ну, ვაკეთებ ახლა სხვადასხვა მასალებს აქვეყიდულობ საქართველოს ბაზარზე ვიძენ. და მთელი დატვირთვით ვერ მუშაობ, იმიტომ რომ დღის მეორე ნახევარში ვარ მაღაზიაში, ამყოს გამყიდველი. იქ ისეთი სიტუაცია რომ არ არის რაღაცა ისეთი გამყიდველი კონსულტანტი, მენეჯერი, რომ ძალიან საბონურია ეს ყველაფერი. თუმცა აი რა აბსოლუტურად თითქმის ყველანაირი გემოვნების მქონე ადამიანი საკმაყოფილებს ეს სამკაული, იმიტომ რომ ხაი ხელწერა კი ბატონო არის ერთი. თუმცა ხა რო შევადარეთ, ხო აი აბსოლუტურად რაღაცეები უყვარს, რა საკონას გაიკეთეს. ისე უფრო სხვადასხვა გემოვნებას ესე. და ეს საყურე ვთქვათ, რომელიც საერთოდ სხვანაირია. რა თქვენი აი ამ სამკაულებიდან ახლა რა აქვს ცირე ნაწილია წარმოდგენილი, მაგრამ რა არის აი ყველაზე მეტად რაზე გიყვართ მუშაობ, რომელი სამკაული გიყვართ? მე ყველაფერი მიყვარს და არ შეხვდები და ვიღა სამკაული, მაგრამ გულისხმობა ის საყურეს უფრო ხშირად ხმარობთ, ან მოთხოვნა რაზე ვარი უფრო მეტად? მაგას ვერ ვიტყვი ნუკა, ზოგს უყვარს სამაჯური, ზოგს ყელსაბამი, ზოგს ორივე ერთად, ზოგ სამი ერთად საყურე და გააჩნია. ნუკას მაგალითად. პირველი რა გააკეთეთ? აი სულ სულ პირველი რა იყო თუ გახსოვთ? სულ პირველად დავიწყე ჩანთის დასაკიდებელი ბრელოკები და გასაღებით, ხო. და მე რამდენად შემიყოლია ამ პროცესმა. შემაგვლიანეს მეგობრებმა, მომიწონეს, ატვირთე Facebook-ზე, მე იქიდან დამიწყეს უკვე შეხმიანება, რომ აი საჩეილება შეძენა თქვენი სამკაულის და მე უკვე გავხსენე ჩემ პატარა მაღაზია. დამეთმარა მეგობარი. ეს ენერგეტიკა, ეს სიმშვიდე რაც თქვენ გაქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ აყურებელი ამას გრძნობს, ეს იგრძნობა ყველა სამკაულს. საერთოდ მე ჯერა და ხშირად ვეუბნები ხოლმე სხვათშორის მაიამიკა შევიდესაც, რომ ემჩნევა დევს ეს ენერგეტიკა და მოაქვს ხელნაკეთი სამკაული, ალბათ იმიტომაც არის ძვირადღირებული, ძვირფასიც, რომ არა მხოლოდ შრომაა ჩადებული, არამედ არის ემოცია, რომელიც ჩვენამდე მოდის. და საკმაოდ შრომატევადია, აი შრომატევადია, კი ბატონო. ძალიან შრომატევადია და რაც თავარია, აი მე ცოტა ესე სკეპტიკოსი ვარ ხოლმე და ხშირად არ მიყვარს რაღაც პატარა წუნსაც რომ ნახავ ხოლმე, რომ აი ხელნაკეთი ცოტა ესეთი ბეწვის ხედია, მაგრამ ამ შემთხვევაში აი იმდენად სუფთად არის შესრულებული, მაყურებელი ხედავს ალბათ, აი ხელნაკეთ სამკაულებს ზოგადად ეპატიება ესეთი რაღაცა პატარა ნიუანსები ესეთი. თუმცა მაგრამ შემთხვევაში ეს მეც მიყვარს ხარისხი ზოგადად. ახლა მე რომ მეკეთოს ის დენი რამე რაც მეკეთია ეს ძალიანაც მომიხდებოდა. და რთული ალბათ ფერების შეხამება, რაც აი თქვენ შემთხვევაში ძალიან ისე არის გემოვნებიანად და ხარისხიანად შესრულებული. ვცდილობ. თუმცა რთულია ქვების. ბატონო, ვერცხლზე თუ მუშაობ? ვერცხლზე არ მუშაობ, არა. რატომ? არც რა ვიცი. აკეთებ სამომავლოდ რაღაცა ვცადო, მაგრამ ჯერჯერობით ესე არასწორად დავდგენი მგონი. ყველაფერს ერთად მამაკაცების ხაზი ხომ არ გაქვთ? იცითა იყო, არა იყო მოთხოვნა სხვათაშორის და მქონდა მამაკაცების კოლექცია, ეხა ამჟამად არ მაქვს. არ გაქვთ იმიტომ რომ გაიყიდა? უი რა კარგია. რა იყო თულსაიდუმლო, ალბათ უფრო სამაჯურები. სამაჯურები, კი, ეხლა უყვართ ბიჭებს რაღაცა სამრავალფეროვანი ეს ასხმები. ტყავებით სამაჯურები, ქვებით და
Da, advilia, chiar ciuia, n-ar mai fi fost o luptă masală, să-i arici, te bați hamu, cu absamit, am arici, magali, pastirom, tvitom, kvai. Esram de nad realuri, ase, arișau, bat, rogot, tu cunoști. Rogora, rame, acuidu, lupt, magu, ce mi se pare, lima gazia, s-a dat harishiani, masale, bide, bada, i cuidu, gola pers. Da, pasit, ca nisa zvreba, sagma, o zvirit, deba, zogata, tais masale, bide, mere, nu, rahatsam. Tu trebuie să ții nuca, scând cu ani pasitalien, chelmișa tu tomia, dar ma curăl să ar egonus rom răgat. Ha, ar ei sau trebuie să tunda. Stiu, apro art zvire, costa art zalien, eha nu dani, fțuric neba pune privat. Fțuric neba șromas. Minda chelmișa tu tomia, costa guli art de bote tădam, ia ne trăgat zalien rândă trășei zimian, da veri dulor. Rat cum am, au ceva tu n-au nici, nu dau tu carom pirul a tăcut televiziaș. Pirul. Ratom, sânerul a tu ce mi-i cuiești? Ai ratom, titko și ce te uși, hart. Ești tu ni hasiatis natura, ta interesează, boni aromat, ai Facebook zic că merită bahomi, ce mi s-a încăulit pe sat virtuaro. Hața zegmete iar moe cenos, zegmete iar moe cenos, ha. Imita vreo, mami zgareșe, sam tuharot. Da, tu s-ar atom să-mi tocar, ar mă udgeneli, am arto business, mi tu proiseti, romosat cirte, ba ca i tu a hoci, ba la ce-mi tocar, tu când rad sarun da stiamo în bas cu curidet, am și i harceba dro, am și i harceba energia, i harceba finanțe, bida, ba la ce-mi tocar, este teba imita, nu s-o asmia nici o stiamo în bas, e tida rad kmaunda, a când ani hos ragat cu geba finanțuri. Am mas trei trei sobit reclamista socialuri, ca i scare și ai ar mă udgeneli. Ca tu în numit smart house, cu erțan tu ghipi. Ar vezi cartulat, rogor ari napori. Nu, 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 ești tu, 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 ești Ram gadaic, da, nu, ca sam ca ulit, șeit de barom, imprela ura treba mi-a fost mi-a fost de sociali cartofi. Ai să șoahă gazdulia, nu, ca ai cinci sepse, reacția ta. Ne bismeram, mi-a fost mă uhteba.
Da, melodie este. Pechteps a făcut, a vrut. Pechteps a făcut. Ara. Rat, ai rame cântă cu trebuie sirtule, a turat. Nu că m-am mizcat. Ara, obrot. Ava, ava, ce tăco? Hai să am pe vreic nebaise, ac. Poți să te dăm melodie? Ai mai ore chelzat cu ce idile, bara? Saat tane, tăt, nu să cât zâlie n-ați un chelig, am cam mici argami cu deba. Ne va galite, dar uite, te-am văzut să mă jucăte saugres. Ești vins normaluri adam ieri, dar visează un daroc, vei gânda ce chiria leptes, își coala pers. Ai dau ce chiria lept nu ca, șen nairat. Ai? Ara, vet zâlie n-mi cuars, da, este masiuri mi cuars tane. Coala mete tăt, mă întreb, maris masiuri da, aram risim zime. Raze rame are ai mutxona roguriari. An modist tendințe tu îți valiți înept. Este scorpulezura tarmi o copie nu ca. Ai ce mi soli să amuză chelia practic ulat cu la samgaul. Ai are exemplu. Dar uite biarul. Să trăim chiar căsia zei cavit. Dar rame istorie biar cu sam samgaul. Istorie biar uite mare ai hoge obne bit. O vel tvi sunt avem cu arcanț obase. Tu ar sut chasia zei. Vera persver bit. Vera vacete pubralo. Dar iți copara ați naide. Amit o sat arăt. Ho de ce mi Facebook verde all tvi rame srop posta. Dar iți chame togosi arul. Armate evropské survet. Da, učila by. Ať jsem to dělala, výroba jiný sám. Kámo, kde to tvoje sesia? Učila by. Tam je mi chari, jsem laboratoře, si šetka tkání, vlastně to debut, ty se televizi, ta mě vpíkla, ta argumenty, nebo to mohu podat, ale nemí tam rom. Israt lámazí, a Israt chyl mi sáčt na mě, tam má čajit, lebo rom kalbatoně, protože rokur zákonisht, ta ramar to kalbatoně. Kau amazos, ta kau martivos, stíli, ta čatsmi stíli, ta individualizmi. Mi ani čas pokoniarom, amašina, mám zárnej píkron teorita. A mi tam, vidím atloba, idem na to obošvili, hoču ani stumari, da talian, kde lámazí, ploky gamogulí tam nekoni. Nuka, čo an, kde v siužete unam na chod, romelic rúska chodelice, mogu im zádam, atelie emeni. Čo ani kogo nebis, atelie emeni. Uko, meram denet vám, bo to martla is harari reklama, me Վարմատի մոմխմարեպելի գուլցր պելատ վամբով ամաստա նամդույլած ձալիակ մաղոպելի վարի միտ ամրամ ծարմողուտ գենել է դա թղեմ դեպ գոգոյպի վեր միխսնիան ռոգոր ախերխեմ են ասետ թանխատ ասետ խարիսխս Ասերով նախոտ ռուսկախոտելի դիսիրությությությությու Չույն իկ եմ շույդոբեպիտ մեր իրադած ծոտախնիտ ծոտախնիտ կերը դիդի խնիտ եմ շույդոբեպիտ Հոդիս չամոբ ձանդեպի ուտխարի մաղ ուրոգոս դահուդեպ իրոբա Եսեքի շվիտշի շեմոգ Կոգետ ավ խոյվոտ սողթի դա սատի գատքույն հոտ չեն կարիշը։ Ովեց խրանշի ուկո շեմոգ երտեպիտ, պերդապ իրետարշի պետնի երկո իրաս գիսուրվեպտ, նուկակի խալոմ դրիս։ Արմատեպս գիսուրվեպտ, մի մետ իմ ակուսրոմ տկանի սպեկտակլե� Մի դա կոտեմ աթիտաշուլի ռատիո ջորջիան թայիմցի սետերջի շեմոգ էրտեմ է դուկա գադացամիտ խիտի դա չոնիս տոմարիք նեմա վակաճի, ռած ինչնավսի մասրոմ ծալիան սախալիսո, դա սա ինտերեսո է թերիք ու եք նեմ բտրոյպ